ხობში არსებული წმინდა სოფიოს ტაძარი ინგრევა ადგილობრივები ეკლესიის სასწრაფო რეაბილიტაციას ითხოვენ. ტაძარს ამდრომდე არ აქვს მინიჭებული კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. ადგილობრივების მტკიცებით მათ არაერთხელ მიმართეს როგორც მოქმედ, ასევე ყოფილ ხელისუფლებას, თუმცა უშედეგოდ. ქეთი მამრიკიჩულს ჩართვათ ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთი, რა განმარტება აქვს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს, რატომ არ არის ტაძარი ნუსხაში? დიახ, თამარ, სულ რამდენიმე წუთის წინ ტელეკომპანია იბერიას მიერ მინიჭებული ინფორმაციის საფუძველზე გახდა ცნობილი, რომ ხობის წმინდა სოფიას ტაძარს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს მიანიჭებენ. ამის შესახებ განაცხადა კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელმა, მაშინ როდესაც ჩვენ შევეცადეთ ტაძრის შესახებ დეტალები მისგან გაგვერკვია. წმინდა სოფიოს ტაძარს არ გააჩნია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ახლო მომავალში მას ეს სტატუსი მიენიჭება. რომ ეს აშკარად ძველი ტაძარი არის და ამდილად ღირსი არის, რომ მას მიენიჭოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და შემდეგ უკვე ვიზრუნოთ მის კონსერვაციას. წმინდა სოფიას ტაძარი თითქმის მთლიანად განადგურებულია. ადგილობრივები ითხოვდნენ მის რეაბილიტაციას და ასევე გაეყვანათ მისასვლელი გზა. ისტორიკოსები ძალიან მნიშვნელოვან აფასებენ ეკლესიას, რადგან ეკლესიის ტერიტორიაზე შესაძლოა აღმოჩნდეს ისეთი სამარხები, რომლებიც ძალიან დიდ როლს ითამაშებს მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორიაში. უფრო დეტალურად ტაძრის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. კოლხური აია სოფია, ასე უწოდებენ მდინარე მუნჩის მარჯვენა სანაპიროზე მდებარე წმინდა სოფიას ეკლესიას, სადაც ასვლა ადგილობრივებს გზის არარსებობის გამო უკვე წლებია უჭირთ. დღეს ტაძარი თითქმის მთლიანად განადგურებულია. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ტაძრის რეაბილიტაციის მოთხოვნით მოქმედ და ყოფილ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ დავდივართ ხალხის სალოცავად, დადიდე და იქ, იმიტომ რომ ეგ აუცილებლად უნდა მივიდეთ. ეგ ისეთი ეკლესია აძველებული და ცოტა რემონტიც უნდა, ყურადღება უნდა, შეკეთება უნდა და ცოტა ჩვენ ხალხისთვის კიდე კარგია ეს. ძველებურია და აღადგინონ ეს ჩვენი ეკლესია, რომ ხალხი მოვიდეს და ვილოცოთ, ლოცვითა ვარჩულოთ ჩვენ ყველა და ღმერთს ავყვებით ასე. ჩვენ ძალიან დიდ კულტურულ სიმდიდრესთან გვაქვს საქმე და ეს სიმდიდრე ჩვენ მოხუცები ვართ, მაგრამ ახალგაზრდებმა ხო არ უნდა დაკარგონ და ხო არ უნდა დაინგრეს და დაიქცეს ყველაფერი. ვისაუბრია ამ თამაზე საპატრიარქოდან, მთავარი ინჟინერი იყო ჩამოსული, მეც აყოლილ ვარ, აბყოლილ ვარ, მეუფე გრიგოლის ვისაუბრია იმასთან, მაგრამ საუბარი საუბრად შება. ანტიკური ხანით დათარიღებული და ნახევრად დანგრეული ტაძრის კედლებზე მე-16 საუკუნის მხატვრობა უკვე აღარც იკითხება. ისტორიკოსების თქმით, წმინდა სოფიას ტაძარი 1923 წელს საბჭოთა ხელისუფლებამ დახურა და მას შემდეგ აქ საღმრთო ლიტურგია არ შესრულებულა. ამდრომდე არავინ იცის, ვინ უნდა განახორციელოს ტაძრის რესტავრაცია და ვინ არის პასუხისმგებელი ისტორიული შენობის გადარჩენაზე. აქ არანაირი სერიოზული რაიმე სამუშაოები და კვლევები არასდროს არ ჩატარებულა, არის უამრავი გადმოცემები. ეს არის ძალიან სერიოზული და დიდი კომპლექსი. სრული ბევრჯერ ყოფილა ადრეულ წლებში, ჯერ კიდევ 90-იან წლებში. მახსოვს მე, რომ ადგილობრივი მოსახლეობა, ადგილობრივი ადამიანები მოდიოდნენ გამგეობაშიც, მოსულან ხოლმე, უთხოვიათ ეკლესიის აღდგენა, მაგრამ იმათი ამ ადამიანების ისა უფრო არის, რომ თქვათ, აი რაც ახლა ჩვენ ზურს უკან არის, ეს ამის აღდგენაზეა ყურადღება გამოხვევლებული და ეს ხომ ძალიან ადვილია. 1614 წლის მიწისძვრის დროს ხობში მდებარე წმინდა სოფიას ტაძარი თითქმის მთლიანად დაინგრა და ის ლევან დადიანის ბრძანებით აღადგინეს. მას შემდეგ ეკლესიას რესტავრაცია არც ერთხელ არ ჩატარებია. ტაძრის შემოგარენში აღმოჩენილი თიხის ჭურჭლის ნატეხები მეტყველებს იმაზე, რომ ტაძარი ადრე ფეოდალური ხანის დროსაა აგებული. როგორც ისტორიკოსები ამბობენ, ტაძარი განსაკუთრებული მნიშვნელობისაა, რადგან მის ტერიტორიაზე უძველესი სამარხების აღმოჩენაა შესაძლებელი, რაც მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორიაში მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. როგორც უკვე გითხარით, წმინდა სოფიას ტაძარს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუს მიანიჭებენ, თუმცა ვინ ჩაუტარებს რეაბილიტაციას და როდის, ეს უკვე მომავალში გახდება ცნობილი. დიდი მადლობა, ეს იყო ქეთი მამრიკიშვილი, სახელი ამბების სტუდიიდან საუბრობდა.